კი არა, ნეგატივი შემთხვევა, რაღაც. აი, მაგალითად სამსახურიდან გამომიშვეს. ნუ ნეგატიურია. გამომიშვეს სამსახურიდან და ეხლა რა გამახსენდა? სამსახურიდან ხო გამომიშვეს? შარშან იანვარში ხო ფეხი მომტყდა. პატარა რო ვიყავი, ეჩემამ დუღარი გადამასხა შემთხვევით. იქ შეყვარებულმა მიმატოვა, კლასელმა რვეული დამიხია. ანუ ყველაფერს მიხსენე, რომ კიდევ უფრო თავი უბედურად ვიქცევ. პოზიტივს ესეთი რაღაც არ ახასიათებს. პოზიტივი რაც გაგეხარდა, იმ სიხარულში რჩები და არ გჭირდება დამატებით გაიხსენო კიდე როდის რა გაგხარებია. მაგრამ ნეგატივს ყოველთვის ახასიათებს. ეხლა ეს რაც მე გითხარით, თუ არ იცოდით, ძალიან კარგია თქვენთვის, როცა თქვენი ტვინი დაიწყებს ერთი ნეგატივის გამო სხვა დანარჩენი ნეგატივის მობილიზებას, გააჩერეთ. ე შუაშია შარშან წინ რაღაცა მოხდა. დღეს რო ამას იხსენე. რა შუაში? არაფერ შუაში არა. შენი განათლება.